სპეციალური და საგანგებო განცხადება. ჩვენო თანამოდარდე მამულიშვილო, ძმებო და დებო, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილს, ქართველ და არარუს ოლიგარქს, როგორც უწოდებენ, და აგრეთვე მის მთავარ პარტნიორ გოჩა ჭიღლაძეს, რაც გააჩნიათ, ყველაფერი ქართული მატერიალური დოლათის გაძარცვით აქვთ მოპოვებული. და იმდენად, რამდენადაც ბოროტაც ისარგებლეს საბჭოთა ეკონომიკური სისტემის დაშლის გამო, წარმოქმნილი ქაოსით და კრიმინალური გზებით მიითვისეს ქართველი ხალხის კუთვნილი დიდძალი ქონება. მათ უნდა ვამცნოთ, რომ ქართველებს ისევ შერჩენილი გვაქვს ნაციონალური ღირსება და ადრე იქნება თუ გვიან ამ ადამიანებს მოთხოვთ და უკან დავიბრუნებთ იმას, რა ჩვენ ხალხს ეკუთვნოდა და დღესაც ეკუთვნის. ეს დღეც დადგა. ნაძარცვი არის ჭიათურაში მრავალი ათეული წლების მანძილზე მოპოვებული და მთებად დასაწყობებული მარგანეცი. ეს მარაგები სრულად გადაამუშავა ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ 1991-95 წლებში და თავისი შვილობილი ფირმის გობი ლტდ-ს მეშვეობით მიაწოდა რუსეთის მეტალურგიულ ქარხნებს. ფირმა გობი ლტდ საბანკო ოპერაციებს აწარმოებდა ბანკ რასისკი კრედიტის მეშვეობით, სადაც ფირმა გობი ლტდ ფლობდა ბანკის 20% წილს. ბანკ რასისკი კრედიტის თანადამფუძნებელი ხელმძღვანელი იყო ბიძინა ივანიშვილი, ხოლო ფირმა გობი ლტდ მოწვეული დირექტორი შეზღუდული უფლებებით იყო გოჩა ჭიღლაძე. ამ პიროვნებებმა და იმ დროს ხელისუფლებაში მყოფმა ადამიანებმა სახელმწიფო მინისტრის ვაჟა ლორთქიფანიძის ხელმძღვანელობით გაფანტეს და მიითვისეს დიდძალი ქონება, დაახლოებით 15 მილიარდი დოლარი. სწორედ ამ ნაძარცვით მანიპულირებდა ვითომ ქველმოქმედი ბიძინა ივანიშვილი და ამ ნაქურდალის თანამონაწილე გახადა ეგრეთ წოდებული საბჭოთა ინტელიგენცია. არც მაშინ და არც დღეს არავის დაუსვამს მისთვის კითხვა: საიდან? ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორმა იუზაც კიტიშვილმა სრულად მიანდო ზედამხედველობა მის მიერ მდობით აღჭურვილ და ქარხნის აქტივების გადარჩენის გეგმის მთავარ ავტორს ვაჟა ბიწაძეს. ეს საქმე რამდენიმე თვის მანძილზე შეისწავლა და გამოიძია იურისტმა ვალერი გელბახიანმა. დაიდო შემდეგი დასკვნა: ჩვენი სახელმწიფოს საზოგადოების პროგრესულ ნაწილთან ერთად სამართლებრივი გზით დავიბრუნებთ და გავააქციონირებთ საქართველოს ქონებას. ამით ჩვენ, როგორც სამართალ მემკვიდრეები, აღვამდგეთ ისტორიულ სამართლიანობას, გავანთავისუფლებთ საქართველოს კრიმინალური ფულისაგან და პირდაპირი ჩართულობით, სრული თვითმმართველობით დავაყენებთ ჩვენ სამშობლოს პროგრესის და განვითარების გზაზე. პოსტსკრიპტუმი: ერთად ყველაფერს შევძლებთ. საქართველოს მოსახლეობას უნდა დაუბრუნდეს ის, რაც მას სამართალმემკვიდრეობით ეკუთვნის. ვალერი გელბახიანი, ვაჟა ბიწაძე. არა მეგობარო, აქ აღარ დაბრუნდე. აქ გაგეფანდება ოცნების ნიჭი. ოცნება დაალპეს, წაბილწეს, გაქურდეს. ცრემსაც კი დაკარგავ, ლამაზი ბიჭი. საქართველოს მოსახლეობას უნდა დაუბრუნდეს ის, რაც მათ სამართალმემკვიდრეობით ეკუთვნის. იურისტი ვალერი გელბახიანი. მოვიდა გრძნობა, როგორც მწვერვალზე თოვლი, ფქერა, რომელსაც არ უყვარს ჩარჩურ. სიცოცხლის გემო ვიგრძენი ძველი და შევმატე წამებს სიმღერა ჩემი, სიმღერა შენი.
შვილების იმედით სავსე თვალების ინჯერა ყველაზე მეტად არ მეყვარს მტერი მაგრამ მის შვილებს უსურვებ იმას რასაც უსურვებ ჩემსას ლოცვა ყოველი წამი ყოველი ნოტი რომელსაც ფანდური ამბობს თავისუფალი მოდის თაობა მათი გულების სიმართლეს ლამობს რემლის ძალაში ფესვებით ვეძებ მიწაში სულს ელავს სიმართლე როდესაც სიბნელე ჭარბობს ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს და გვიყვარება სანამ წამები წამობს ომი გრძელდება და მე მჯერა რომ სიმართლით მოვიგებ ამობს